Aghmoachine Induetis, soreda am sahelzodobit mimdinareobs sastumro Radisson Blue Iberiashi Induri kerdzebis festivali. Nebismier svisats Induetis aghmoachenasurs am khangzlivi protsesis daqreba sastumroshi mdebare restoran Serpeishi, ekzotikuri Induri kerdzebis dagemonebit sheuzlia. Gwinda kartul gurmanebs Induri samzareulo saintereso sakhit tsarudginot. Soret amito movitsuet mati sauketeso shepmzareulebi. Induri samzareulo msoplioshi meotkhe adgilze dgas popularobit. Mat zalian saintereso ganskhvebuli da aromatuli kertzebi. Soplioși ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული შეფმზარეულის, Sanjeev Kapuris რეცეპტებით მომზადებული კერძები, ქართველ დეგუსტატორებს ინდური სამზარეულოს ყველაზე ეგზოტიკურ ნაწილს აზიარებს. Ჩვენი სამზარეულო მდიდარი და მრავალფეროვანია. Კერძების მოსამზადებლად აქტიურად ვიყენებთ ქათმის ხორცს, ბოსტნეულს, ხავს, ნიორს, წითელ და მწვანე ციტაკას. Ჩვენ მართლაც გამორჩეული ძალიან არომატული სანერებლები გვაქვს, რაც ყველას მოსწონს. Დააგემოვნებთ და თავად დარწმუნდებით. Გაგისინჯავთ ხორცი ბრინჯის პუდინგთან ერთად. Შეუდარებელი საჭმელია. Ცხარე, უცნაური, საოცრად არომატული. Ძირითადად ასე შეაფასეს ქართველმა დეგუსტატორებმა ინდური ნაციონალური სამზარეულო. Კაპტე არ მქონი არანაირი შეხება, არც ინდურ კულტურასთან, არც ინდურ სამზარეულოსთან. Დღეს პირველად დავაგემოვნე კერძები და ძალიან მომეწონა, ძალიან უცხო სანერებლებს იყენებენ. Ინდურ სამზარეულოში ხორცისა და ბოსტნეულის მოსამზადებლად სხვადასხვა სახის სანელებლებით დიდი რაოდენობით გამოიყენება, რაც კერძებს ცხარე და პიკანტურ არომატს ცენს. Gagonili მქონდა რომ ძალიან ცხარე კერძები აქვს და დღეს დავწუნდი ამაში. Რაღაცით ქართულ კერძებსაც მაგონებს. Ყველაფერი ძალიან გემრიელია, მაგრამ ნუ ცხარეა და თუ შეძლებ. Sastumro Radisson Blue Iveris stumrebisvis Induetis dgheebi 30 noembrande gagrzeldeba. Moțoauli mzareulebi traditsiul indur kerdzebs matvis qovel dghe daamzadeben.